მოცებული ვარ იმ განცხადებით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს არის ძალიან ძალიან სუპერ წინასწარი განწყობაც კი არა, წინასწარი მოკვლევის შედეგებზე დაფუძნებული და ტონალობაც, განწყობაც, მხარეებიც, სუბიექტებიც უკვე გამოძიების დროს შეიცვლებიან და ყველაფერი სიმართლე იპოვის თავის გზას ჰააგაში. გუშინელ განცხადებაში ჩვენ ვნახეთ, რომ საუბარი არის ორივე მხარის მიერ ჩადენილ დანაშაულზე, ოღონდ ორივე მხარეში იგულისხმებიან ქართული და სამხრეთ ოსეთული შეიარაღებული ფორმირებები.